მშვიდობისა. დიახ, პარასკევია, დიახ, პარასკევია და ორივე მოვედით ერთად თქვენთან, რომ გაგახაროთ და გაგაბედნიეროთ დღესაც. დღეს გავუძღვებით 2395 ტირაჟს. დიახ, როგორი ჯეკპოტი გვაქვს დღეისთვის? ჯეკპოტის თანხა კი შეადგენს 127,429 ლარს. მშვენიერი. გუში რო ამოაგდე ოქროსბურთი, აბა იცოდე რეპლეი. აუცილებლად გაიმეორებს. სანამ დავიწყებ დღევანდელ გათამაშებას, დღეს ქუთაისობა, ანანო. ვიცი. და ვულოცავთ ქუთაისელებს დღევანდელ დღეს, ვუსურვებთ ყველაფერს ლამაზ კარგს, ამ ლამაზი ქალაქის უფრო და უფრო გალამაზებას და რაც თავარია, იუმორს, რომელიც განსხვავებულია ყველასგან და გილოცავთ კიდევ ერთხელ მრავალ ქუთაისობას დაგვასწროს ღმერთმა ყველა ერთად. ჰა, წავიდე? მიდი. აი. აბა წარმატებული. 3 2 1 სკიბიდიშ. წარმატებები ყველას, ნახოთ რა შემოგთავაზებთ დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2395, თუმცა ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. აბა რა. თან დღეს კიდევ ბევრ თქვენგანი გაიხარებს ჩვენი ეთერის მერე რუსთავი 2-ზე 1 საათში 6:42 რო იქნება 1,900,000 და თუ არ გათამაშდა მალე 2 მილიონს რო მიაღწევს. ჯერ კიდევ გააქვთ დრო, ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.gg და მხოლოდ 2 ლარად შეიძინეთ ბილეთები და პირველი მისამულია ეს გახლავთ 12-ია? კი. 12-მა გახსნა 2395 ტირაჟი. აბა მეორე ბურთი რა იქნება? რა ხარ მეორე ბურთო? მეორე ბურთმა 16 ვარო. ცოტა ზემოთ ავიდა. 16-იც გვაქვს. აბა არის ბილეთებში 12 16. მესამე ბურთის ჯერია და ადის, ვინი ნელ-ნელა ადის, კი. მესამე ბურთი არის. ჩამოგორა. გუში სხვადასხვა 20-იანი პირველ ბურთად იყო ჩამოგორებული და ხო, გუში ხო იყო ოქროს ბურთი. აბა დღესაც მიდი ახლა. ეუ სადავიდა, ის იქით რო ვეღარ წავა, აი ეს ბურთი ჩამოაგორა ზუსტად. მეოთხე რიცხვი არის ჩვენი სიმბოლური და იღბლიანი რიცხვი 35. ჰე ახლა. უთხრათ ახლა. ოქროს ბურთი. მე მგონი შაბათკვირისთვის ინახავს ანანო. კი. უსასრულობამ დაასრულა 2395 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია, გადავიმეორო და მერე პატარა ამბავი გვაქვს თქვენთვის. აბა წავიდა, რა არის პირველი? პირველი რიცხვი არის 12. შემდეგ 16, 20, 35 და 8. კი ბატონო. მოკლედ შედეგების ლოდინში ვარ და მანამდე მინდა გითხრათ, რომ მოგებების სერია გრძელდება საქართველოს ეროვნულ ლოტარიის ყველა გართობაში და ქალბატონმა მაყვალა სურმანიძემ მახინჯაურიდან 7-იანში მოიგო 20,000 ლარი. ქალბატონი მაყვალა არის მედიცინის დამსახურებული მუშაკი და სხვადასხვა ჩვენი ლოტარიის ამბების უყარს. ვულოცავ. მთელი საქართველოს ეროვნული ლოტარიის სახელით ქალბატონ მაყვალას ვულოცავ ამ სულიდური თანხის მოგებას და ახლა კი ვუყურებთ სიუჟეტს. გავიცნოთ ქალბატონი მაყვალა ერთად, აბა. ლოტერიის ბედნიერების მორიგი ისტორიით ამჯერად მახინჯაურში ქალბატონ მაყვალა სურმანიძეს ვეწვიეთ, რომელმაც მომენტალურ ლოტერია 7-იანში 20,000 ლარი მოიგო. გამარჯობა ქალბატონო მაყვალა. მოვედით, რათა თქვენი მოგებული თანხა გადმოგცეთ. მოგვიყევით თქვენი ისტორიის შესახებ. დიდი მადლობა. ვიყავით მე და ქალიშვილი ჩემი საყიდლებზე ნაზილბე გოგოლის ქუჩა ნომერი 13-ში. არის პატარა ჯიხურის შიგნით. ხო და შევიძინეთ რაღაცა უცებ მოგივიდა მოძრომ რომ შეგვეძინეს ორი ბილეთი. ამ ორ ბილეთში ერთმა 2 ლარი მოიგო და ერთმა მოიგო 20,000, თვალებს არ დაუჯერეთ და ქეთინოს უთხარი ჩემ ქალიშვილს, ქეთი ერთი თანხა როგორი 2 წერია 20 წერია თუ 200 და ვნახეთ რომ არა 20,000 ლარი და ძალიან კარგი ხარ და დიდი მადლობა საქართველოს ეროვნულ ლოტარიას და ყველას. რა ვიცი გირჩევთ რომ შეიძინოთ ეს ბილეთი, იმიტომ რომ ნამდვილად არ მჯეროდა და დავიჯერებდი რომ მოგი დავიჯერე. ძალიან მაგარი ამბავია რა. ძალიან. კიდევ ერთხელ ულოცავთ ქალბატონ მაყვალას და ყველას გისურვებთ ასეთ მოგებებს და უფრო დიდ და დიდ მოგებებს, იცით ჩვენთან არის გაცილებით დიდი მოგებები. რაც შეეხება დღევანდელ ამბავს, რა გვაქვს დღეს? შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 806, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე კატეგორიაში სამმა თქვენაგანმა იმარჯვა. ჰეი! და მოგება ბილეთზე არის 140 ლარი. დიახ, შესაბამისად გულოცავ სამ ჩვენს ნაშთად მოგებულებს. დიახ. ვინი ვუსურვოთ წარმატებები, კი. შეიძინონ ხვალინდელი დღის ბილეთები. მეცაც გეტყვით ზეგინდელი შეგიძლიათ შეიძინოთ, იმიტომ რომ ხვალდა ზეგ ანანუ არის და დღეს შეგიძლიათ კიდევ მოასწროთ ლოტო წერტილი ჯირზე 642-ის დღევანდელი გათამაშების მილოცვა შეგიძლიათ შეგოდი. მე წარმატებები იქით კვირას დაგიბრუნდებით, აბა კარგად. ნახვამდის.